საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით რესტორნებზე შეზღუდვა 1 დეკემბრიდან მოიხსნება და მათ საღამოს 11 საათის შემდეგ მუშაობის უფლება მიეცემათ. Რას ფიქრობენ ამ საკითხთან დაკავშირებით თელაველები? Გამოკითხული რესპონდენტების ნაწილი ამ რეგულაციას ეთანხმება, ხოლო ნაწილი სკეპტიკურადაა განწყობილი, რადგან რესტორნებში არ ხდება რეგულაციების დაცვა და სოციალური დისტანცია. Მათი თქმით ეს ფაქტი ინფექციის გავრცელებას ხელს შეუწყობს. Gaçmıyor genelde. Şu an ise çorum oluyor da yaklaşık. Sakutar tavsiyonu mi kendim vardı sakutar hocam. Ya sakarı ki yani şu ise saçmalı bak erger onu iyi des. Afe fikim var esir esir onu fıstayı kara. Erdi yok iyi. Erdi çemiyaz bir tara. İkiden gamom dinar ero. Tavşakla isat gilep şey verdi ayı tavın. İset zomeps. Rats rekomendisiye gaz ses da. Çemiyaz bir tara risacir ero. Gaksın isev. Ավიცი, ალბათ ყველასთვის უკეთესია, მასე. Თუ არ აიცრა ხალხი და რაღაცა, რა ვიცი.